არის თუ არა სათანადო პირობები ნიქოზის საბავშვო ბაღში. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი იტყობინება, რომ ბაგაბაღში ბავშვებს ვერ აძინებენ. ქართლიჯი ამ ინფორმაციას ფსიქოლოგზე დაყრდნობით ავრცელებს, თუმცა აღნიშნულს კატეგორიულად უარყოფენ საბავშვო ბაღის ადმინისტრაციაში და მუნიციპალიტეტის ბაღების გაერთიანებაში. ზეკო გიგურგაშვილი გეტყვით დეტალებს. გორის რაიონის სოფელ ნიქოზის საბავშვო ბაღში მომუშავე ფსიქოლოგი მადონა ლაზარაშვილის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. ის ამბობს, რომ მსგავსი ვითარება არც ერთ ბაღში არ არის. შენობაში სივიწროვია და შესაბამისი ნივთების არქონის გამო აღსაზრდელები ვერ იძინებენ. ბაგაბაღის ფსიქოლოგმა ეს განცხადება შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრთან რამდენიმე დღის წინ გააკეთა. დღეს კი საუბარი აღარის სურვა. მსგავსი სიტუაცია ამბონია არ არის არსად, რომ ჩვენთან არის მარტო, რომ ბავშვები ხო პატარა ასაკიდან არიძინებენ აქ და ძალიან იღლებიან, იმიტომ რომ გეხსენებათ ვიწრო არის შენობა და ამის გამო რთული არის გაძლება ბავშვისთვის და კარგი იქნებოდა მოგვარებული ყოფილიყო. არიძინებს საერთოდ არც დიდი ჯგუფი, არც პატარა ჯგუფი არ, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის იმის საშუალება. მადონა ლაზარაშვილის მოსაზრებას არ იზიარებენ არც ბაღის გამგე და არც აღმზრდელები. მათი თქმით, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში ყველანაირი პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ ბავშვებმა თავი კომფორტულად იგრძნონ. ისინი არც საწოლების და არც სხვა შესაბამისი ნივთების ნაკლებობას არ უჩივიან და ამბობენ, რომ აღნიშნული ბრალდება საფუძველს არის მოკლებული. ჩვენ საკმარისი გვაქვს ყველაფერი. საწოლებით საკმარისი გვაქვს. გაავრცელებულ ინფორმაციას არ ვეთანხმები მე. საწოლების რაოდენობა საკმარისია და თვითონ თეთრეულის რაოდენობა საკმარისია და რაც შეეხება აუცილებლობას, ჩვენ ვერავის ვერ დავაძალებთ, რომ არა უნდა დაიძინოთ. უნდათ დავაძინებთ არ უნდათ და ჩვენ ძალას ვერავის ვერ დავატანოთ. ფსიქოლოგის გაკეთებულ განცხადებას უსაფუძვლო უწოდა საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორმა. გიორგი გელაშვილის თქმით, ის, რომ საბავშვო ბაღში შესაბამისი პირობები არ არის, რეალობას არ შეესაბამება და აღსაზრდელებს არც საჭირო ნივთების პრობლემა არ აქვთ. ეს ფაქტი, რომელიც ფსიქოლოგის მიერ იყო გაჟღერებული, რეალობას ნამდვილად არ შეესაბამება, იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ის პერიოდი, როდესაც აღნიშნავს, რომ თითქოს ბავშვების გარკვეული რაოდენობა არიძინებს, ვერ აძინებენ, ასე არ არის. რაც რო ბაღს ესაჭიროება, ეს მიწოდებული არის და აღნიშნული პროცესი, ძილის პროცესი მიმდინარეობს იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც ექვემდებარება ბავშვთა რაოდენობას. ნიქოზის საბავშვო ბაღი 2015 წლის დეკემბერში გორის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით და ორგანიზაცია ნეოს თანადაფინანსებით გაიხსნა. ბაღი 70 ბავშვზეა გათვლილი და სამ სოფელს ემსახურება.